სამი წლის წინ ჩემი ბავშვი მიდიოდა პირველად სკოლაში. ჩემმა შვილმა მოითხოვა საპირფარეშო და დამხვდა ძალიან ცუდი სიტუაცია, ხელი ვერ დაუბანეთ, ინფრასტრუქტურა მოშლილი იყო და მარტო ჩემ შვილს იმ საპირფარეშოში სარგებლობა პირველ კლასელს მივხვდი, რომ არ შეეძლო. ნახე განათლების სამინისტროს ოფიციალური განცხადება, რომ აბსოლუტურად ყველა სკოლაში საპირფარეშოების პრობლემა მოწესრიგებულია, გავაზიარე სოციალურ ქსელში ეს ინფორმაცია, დავთაგი ადგილობრივი მედია და ვთქვი, რომ ეს არ იყო მართალი, ერთ-ერთ სკოლაში ძალიან დიდი პრობლემა დგას საპირფარეშოში და სასწრაფოდ უნდა დავიწყოთ ამაზე ლაპარაკი და ამ პრობლემის მოგვარება. ჩემი სოციალური სტატუსი ნახა საერთაშორისო ორგანიზაცია CENN-ის ერთ-ერთმა პროგრამის კოორდინატორმა, რომელიც სწორედ ქვემო ქართლის მასშტაბით მუშაობდა, დამიკავშირდა და მითხრა, რომ ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად შეიქმნა წყალის საინტერესო და ჰიგიენის საკითხებზე მომუშავე საბჭო და უკვე დავიწყეთ ამ პრობლემის მოგვარებაზე ზრუნვა. სწორედ მშობლების ძალაზე მინდა თქვა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ დავინტერესდეთ ამ საკითხის მოგვარებაში. გასულ წელს ორგანიზაცია CENN-ის მიერ განხორციელდა საკმაოდ ფართომასშტაბიანი კვლევა, რომელიც მოიცავდა სხსაგანმანათლებლო ცენტრების შეფასებას საქართველოს 10 რეგიონში. კვლევა ეფუძნებოდა გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ შემუშავებულ მონიტორინგისა და შეფასების მეთოდოლოგიას, რომლის საფუძველზეც უნდა აღინიშნოს, რომ უმეტესობა შეფასებულ რეგიონებში WASH-ის საკითხების კუთხით მდგომარეობა შეფასებული იქნა როგორც საგანკაშო. ის ფაქტიც, რომ წყალსადენი მილები არის საკმაოდ მოძველებული, სათანადოდ არ არის დაცული წყლის სათაო ნაგებობები და შესაბამისად ეს უფრო ზრდის ალბათობას იმისა, რომ ბაქტერიები ან სხვა რაიმე მავნე ნივთიერებები აღმოჩნდეს სასმელ წყალში. ქართველი რიგი მიზეზები, რომელიც განსაზღვრავს დღევანდელ ვითარებას, პირველ რიგში აღნიშნავდი ფინანსური სახსრების ნაკლებობას. კვლევებმა ცხადყო, რომ საზოგადოება შესაბამისად არ აქვს გათვითცნობიერებული WASH-ის საკითხის მნიშვნელობა და მისი პირდაპირი კავშირი ადამიანის ჯანმრთელობასა და განათლების ხარისხზე. მინდა აღნიშნო, ნონა არის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი, რომელმაც სწორად მოახდინა პრობლემის იდენტიფიცირება და შემდეგ სწორი გზით აღნიშნული პრობლემის მოგვარება. სამწუხაროდ საქართველოში ისე არ არის, რომ ჩვენ დაველოდოთ და ყველაფერი თავისთვის მოგვარდეს. აუცილებლად ჩარევაა საჭირო მოქალაქეების და გამოსავალი არსებობს ყოველთვის. თავარია იმედი არ დავკარგოთ და ვიმოქმედოთ ამისთვის, რომ ცვლილებები მოვიტანოთ ჩვენს თემში.